დღეს უნდა ვისაუბრო AliExpress-ის შესახებ, თუ რას წარმოადგენს ეს საიტი და როგორ უნდა გამოვიყენოთ. ამის გამოყენება ძალიან ადვილია. ის გამოიყენება სხვადასხვა ნიუთების გამოსაწერად, ძირითადად. ამისთვის კი უბრალოდ საჭიროა გავიაროთ რეგისტრაცია. პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ ჩვენი ფოსტის ინდექსი, რის მეშვეობითაც ხდება ამანათის მიტანა. მოდი შევიდეთ საიტზე და გავიაროთ რეგისტრაცია. მიუთითოთ ელექტრონული მისამართი. შემდეგ სახელი და გვარი. უმჯობესია შევიყვანოთ სახელი და გვარი, რადგან ამანათის ფოსტაში მიტანის დროს თუ რაიმე უცხო სახელი აწერია, შეფუთვას მის მფლობელის ვინაობის გარკვევა რთულია, რაც შესაბამისად გარკვეულ დროს მოითხოვს. შემდეგ შევიყვანოთ პაროლი და ქვემოთ გავიმეოროთ. და შევიყვანოთ სურათზე მოცემული კოდი. ქვემოთ აღნიშნული დავტოვოთ. ეს არის წესების, ანუ ვეთანხმებით. რეგისტრაცია დასრულებულია. ახლა შევიდეთ პროფილში, შევიყვანოთ ძირითადი ინფორმაცია, რის მეშვეობითაც შეგვეძლება გამოწერა. მიუთითოთ ქუჩა. შემდეგ მდებარეობა. ამ პოსტის კოდის მეშვეობით ამანათი მიდის დახარისხების ცენტრში, რის შედეგადაც თქვენ მიიღებთ საქონელს. თუ არ იცით ფოსტის ინდექსი, მაშინ მიუთითეთ 60-10 და თავისით იპოვიან ფოსტას. შემდეგ მობილური ტელეფონი, ეს აუცილებელია, რადგან ჩამოსული ამანათის შესახებ გაცნობოთ ფოსტამ. შემდეგ მობილური, ეს მობილური არის სახლის ან ოფისის ნომერი. ძირითადი ინფორმაცია შეყვანილია, ახლა კი შეგვიძლია გამოვიწეროთ ჩვენთვის სასურველი ნივთი. ამ შემთხვევაში მე გამოვიწერ სხვა მომხმარებლით, რადგან ადვილად ვაკონტროლო საქონელი. ამას მნიშვნელობა არ აქვს, რადგან გამოწერა ერთი და იგივე ხერხით ხდება. გამოსაწერად მე უკვე არჩეული მაქვს ნიუთი. ასევე ყურადღება ექცევა მაღაზიის შეფასებასაც. აღწერა აუცილებლად უნდა წავიკითხოთ, იქ მოცემულია საქონლის შესახებ ზუსტი ინფორმაცია. ქვემოთ მოცემულია გამოწერა და კალათში დამატება, მაგრამ ჩვენ გვჭირდება გამოწერა და მის ნიშნულზე დავაწვეთ. მიუცეთ შეკვეთის გაფორმება. ავირჩიოთ გადახდის ტიპი. შევიყვანოთ ბარათზე მითითებული ინფორმაცია და მიუცეთ გადახდა. არჩეული ნივთი უკვე გამოწერილია და ის უკვე დამტკიცების ეტაპზეა.